ჯაივი რა. კაი, ცეკვა არ გამოდის როგორც. კაი, ჯაივი ვცადოთ თამაში. ჯაივი. ჯაივი. თუ გინდა თეორიულად აუხსნა. ჯაივის იკები. ალბათ წინ აერთა. აჰა, გადავარდა რა. აქეთ, აქეთ თვითონ მე მგონი ჯობი აქ. ხო, არ ვიცი, სადაც. მოდი, აი გვერდზე დავიდე. სადაც ჯაივი კარგად გამოვა. და ფეხები, მარჯვენა ფეხი დავიწყო. ეს არის. მუხლი მოღუნე. მოღუნულია. გაშალე, მოღუნე. შეცვალე ხა წონასწორობა მეორე ფეხი. ეს აჭარულია. არა. ეხა ესეც გავაკეთე. ოპა, დაარა. დიდი მადლობა. ესე ვალსი გენახავ, მე შალახოს გასწავლე. გომა უნდა და ესო. ესე მაგას ჯაივად გასწავლიან. ყველაფერი საწყისი მე მგონი არის საქართველოსთან აღებული და მე კი. რა რა და ჯაივი თუ ვიცოდი ეგ არ გავა. მოდი ერთი ნელი ვარ. ზამოდი. ზამოდი. ვაა. ეს საძულო რა. ეს არა. იქით თუ აქეთ დავდგე. აი ესე. მომეცხელი. დელი ვასიგიტოთ, აი შეკეთე. ლიანად. ეხლა ეს ხელი უკან ბეჭზე, აი აქ შეერთე აი ესე. აი შეერთე თითები დათო. დათო თითები შეერთე. დაყარწული ნუ გაში. აი მაგერ. ესე ვქნა მე. არა შენ. შენ მარტო იხედა მე მარტო. რა შევაერთო ეგერ გამ. აი. აჰა. ეს არის შენ ნელი ვარცის დგომი. მე მარცხი. დიდი მარტო. ესე დგავართ სულ. ესე დგახარ. აი. ოღონდ ესე ცეკვავ. აბა ერთი ნაბიჯი. გააკეთე. აფეხი. სიარულიც დავიწყო. რომელი ფეხით? მარჯვენაცი. საით. წინ შენგან თუ ჩემ. ისე წარმოიდგინე, ეს ცენა ცეკვა რო არის, ის და სადღაც რო არის და ესე რო დგას და გოგოს ელაპარაკება. უბრალოდ ამ საღამოს რა საკეთე? ეს რა ჩემო ცეკვა რა. თავი არია. წამოდი ხა მარჯვენა. თავი ახეთ ხო? ახეთ არა ხო? ხათო ნაბიჯი, ნაბიჯი. მარჯვენათი ვიწყებ? ი. წამოდი. ერთი. გვერდზე ხა. ორი მიადგი და გადასვალი წონასწორობა. მიადგი? ჩადი მარცხენა ფეხით ახლა უკან. მარცხენა ფეხით საით? უკან. ვისგან? ვისგან? ჩემგან. ერთი გვერდზე ხა. ორი მიადგი. სკოვაკეთო. აი ბეგავეთო. აჰა. არ არის ძნელი რა. იარე. და ესე დადიხარ და ზილავ. არა, იქ მეორე ბოძრაო. რა უნდა? ა ესე ა ერთი მარჯვენათი ბოდიში ესე მარჯვენათი ერთი გვერდზე მივადგი და მარცხენათი უკან და მაზადნი მარცხენათი პროფილაქტიკის კაცი ზადნი? ისე თავიდან დაიწყო მარჯვენა. ეს არის სული. არა, ეს არის შენ ძილი. წამოვა შტუტგარტში თუ რა გქონდა. ამას სახში ვიმეცადინებ 1-2 საათი. ეს ხვალ ნახე სამსახურში. ეს ეტრიალებ თაკა. ეს ხვალ სამსახურში მე მოტორისტად მოდი რა. დიდი მადლობა, გაიხარე.